საქართველოს მთავრობამ საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგია შეიმუშავა. პროექტის შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. მისი განმარტებით სტრატეგია წარმოადგენს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და გლობალური ექსპერტების მიერ რეკომენდირებულ ახალ მიმართულებას. საქართველოს საგზაო უსაფრთხოების ეროვნულ სტრატეგიასთან დაკავშირებით დღევანდელ ხდომაზე განსახილველ დასამტკიცებლად გამოდის საქართველოს საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი ამ მიმართულებით. მაკოორდინირებელი უწყება ამ მიმართულებით იქნება ეკონომიკის სამინისტრო, გამომდინარე იქიდან, რომ ტრანსპორტის სფეროს სწორედ ეს უწყება კურირებს. რა თქმა უნდა, წამყვანი როლი ეკონომიკის სამინისტროსთან ექნება სხვა უწყებებს, უპირველეს ყოვლისა შინაგან საქმეთა სამინისტროს, ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს, სოციალური ჯანმრთელობის სოციალური დაცვის სამინისტროს და განათლების და მეცნიერების სამინისტროს, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიას და ასე შემდეგ. ეს სტრატეგია წარმოადგენს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და გლობალური ექსპერტების მიერ რეკომენდირებულ ახალ მიმართულებას და საქართველოში წარმატებული და მდგრადი გრძელვადიანი საგზაო უსაფრთხოების მართვისათვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი.